USAID-ის მხარდაჭერით ახალციხის მუნიციპალიტეტში პროექტი დაგეგმეს შენი ბიუჯეტი ხორციელდება, რომელიც მიზნად ადგილობრივი ბიუჯეტის დაგეგმვაში მოქალაქეთა ჩართულობას ისახავს. პროექტის ფარგლებში მოქალაქეებს აქვთ შესაძლებლობა წარადგინონ იდეები, რომლებიც მათი თემის, სოფლის ან ქალაქის პრობლემის მოგვარებას ემსახურება. იდეა, რომელიც მოაგროვებს ყველაზე მეტ ხმას, დაფინანსებას ახალციხის 2020 წლის ბიუჯეტიდან მიიღებს. ჩვენ ჰქონდა შეხვედრები როგორც ქალაქში, ისე თემში, ათი 12 შეიძლება ითქვას ადმინისტრაციულ ცენტრში და სოფლებში ჰქონდა შეხვედრები. იმედი გვაქვს, რომ აი ეს ყველა ის ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდგით მესამე სექტორთან ერთად, მოსახლეობის დიდი ნაწილისათვის იქნება უკვე ცნობადი აღნიშნული პროექტის და აღნიშნული იდეების კონკურსის შესახებ. 2019 წლის გამარჯვებულ იდეა, რომელიც უკვე ოქტომბრის მეორე ნახევარში გამოვლინდება, აღნიშნული იდეას დაფინანსება მოხდება 2020 წლის ბიუჯეტში, აღედიცხება ეს 2020 წლის ბიუჯეტში და რა თქმა უნდა განხორციელდება 2020 წლის ბიუჯეტის სახსრებით. პროექტი დაგეგმეს შენი ბიუჯეტი პირველად ახალციხეში გასულ წელს განხორციელდა და წარდგენილი 40 იდეიდან მოსახლეობის ყველაზე დიდი მხარდაჭერა თამარ კაპანაძის იდეამ დაიმსახურა. იდეა ეხებოდა ქალაქის გამწვანებას და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქს სიმწვანე აკლია პირველ რიგში და ამის დასტურია ისიც, რომ ბევრი ხმა მიიღო და ჩანს, რომ ეს იდეა აქტუალურიც იყო სხვა თანამოქალაქეების. და ეს იდეა გათვალისწინებული იქნა 2019 წლის ბიუჯეტში. ეს არის ერთ-ერთი საშუალება, რომ ჩაერთო ქალაქის ბიუჯეტის დაგეგმვაში. კარგია, რომ სხვადასხვა საშუალებები არსებობს და ერთ-ერთი ეს ონლაინ პლატფორმა, რომლის საშუალებითაც შეგიძლია უბრალოდ იჯდე შენს კომპიუტერთან და ხმა შენი სასურველი იდეა შეიტანონ და შემდეგ გაითვალისწინონ. მოქალაქეებს იდეის წარდგენა შეუძლიათ ელექტრონულად ახალციხის მერის ვებგვერდის მეშვეობით 2019 წლის 21 ივლისამდე.